გოგატივის სპონსორია tredi.com, პირველი ქართული სოციალური ქსელი. მოგესალმებით გოგატივიზე. ქართული წარმოშობის რუსეთში მცხოვრები მოდელი და ინფლუენსერი მირანდა შელია რუსული მედიის ყურადღების ცენტრში წლების წინ მოექცა. გოგონა რუსი ფეხბურთელი ფიოდორ სმოლოვის შეყვარებული გახდა. წყვილის დაშორების შემდეგაც კი მან პოპულარობა შეინარჩუნა და ახლა ინსტაგრამზე 1 მილიონი გამომწერი ჰყავს, რომლებიც ინტერესით ადევნებენ თვალს მის კარიერასა და პირად ცხოვრებას. ბევრს მიაჩნია, რომ შელიამ ამ ეფექტს პლასტიკური ქირურგიით მიაღწია. მოდელი არ უარყოფს, რომ რინოპლასტიკა გაიკეთა და ხშირად სტუმრობს კოსმეტოლოგს, თუმცა ურჩევნია კომენტარი არ გააკეთო სხვა პროცედურების შესახებ. მირანდა თვლის, რომ რთული ბავშვი იყო. ძალიან ცელკი და მეთვალყურეობის გარეშე დარჩენილს აბების გადაყლაპვაც კი შეეძლო. სკოლის წლებში კი შელიას ეთნიკური ნიშნით კონფლიქტი ჰქონდა თანაკლასელებთან. არასდროს ერიდებოდა იმის აღიარება, რომ ქართველია, ამით ამაყობდა კიდეც. სკოლიდან სახლში დაბრუნებული ხშირად ცრემლებს ვერ იკავებდა, ამიტომ მისთვის სკოლის პერიოდი რთულ წლებთან ასოცირდება. გარეგნული მონაცემების წყალობით მირანდა რეგულარულად იღებს მოწვევებს კოსმეტიკისა და ტანსაცმლის ბრენდების წარმომადგენლებთან თანამშრომლობისთვის. წარსულში ის გამოჩენილა ისეთი ჟურნალების გარეკანზე, როგორიცაა City Magazine და MNTH. დღეისათვის სულ ეს იყო, მოიწონეთ და გააზიარეთ ვიდეო.